Şimdi yıkana karısa gittim. Bak mı buraya? Karısa gittim. Bir kez bunlar da gitmiyor ama bizi tutarız. Tamam, hadi tamam. Hadi olsun. Չէ თამამე ბულიარი ფიქრონ რომ დისტანცია დარღვეულია საერთოდ თერმაყურებელს რო გადასცემთ უთხო თვალით მაგრამ რა თქმა უნდა ისეთი სიტუაცია როგორც გვეკადრება უფროს და უმცროს ძმას ხო და ტრუბები სახლს აკეთებს ამთავრებს ტრუბები დაჭიდან დროს ხრეში დაჭირდება ჰარი გაზურია ტრუბები დაჭირდება ჰარი გაზურია თითქოს მაგას კი ვერ ცნობენ საქართველოში ხოლა მეუბნები ახლა ტრუბებზე წავყევი დღეს და გახვრი ტატინი ერთი კვირა მეხვეცა ბაშონი ტრუბები რომ ვიშოდე მე ერთი კვირა მეხვეცები წამოდი იქ და არ მომყვება გამიგე და დღეს როგორც იქნა წავიყვანე დილა სპექტაკლი გვაქვს დილაზე გავედით ადრე 10 საათზე და შემოესია ნახლა ჩემი სამეგობრო კარგი მეგობრები მყავს ლობჯანი ძია ჟღერია იქ ჯაფარი ძია იქ დაჩა თავისი და შემოესია ერთი გამზადებული ოღონ რამეს რამე წამოწდეს რამაზი სამხინკალი ან ღვინო ან რამე ბატკანი უცბად ზათარი ან ყველა მანქანაში ვზივარ ხოლა რამაზი არ უსვამ და აღარც გვერდზე იხედავა აღარც იქით აღარც აქით აღარც უცბად მოვიდა დღეს ერთი და შევხვდა მანქანით რო დავგინახა რომ ჩავედით იქ ზეიდან და ეხლა ჩამოვიდა მანქანით აბა რა შევედ ბიჭო აგერონ მზათო ხოდა არა არ სამ რამაზი მწამლებს ამ სამ ტკივა ის ამ ტკივა ეს ამ ტკივა ჩამოვყან თენავი და ამ დროს ერთ წამოწდა ბიჭო რა ღინო მაქიცი ორი წლისო რო დაასხამდა ნახევარი საათი რო თამაშებს ასე გაიდა მე დადგება და რო ჩაქჩება ჭიქაში და მე რა უნდა მიიბრუნო ხოდა რამაზი ასე რო იყო იმდარულებული ავატყობავით გავიდა მოიცა რა ჯიშიც არის იმან ტყრა ფაციტელი როგორ არ გახდაყედებული იმან ტყრა იმერულათო ხო რა გვინმო ისო აი ესეთი რო დაასხავა ნახევარი საათი მუშაობს იმან გაზები გაუჩნდება ჭიქაზეო მე ვიდალება და ეს მიმდარებული რამაზი უცბად არ გამოცოცხლდა რა ჯისაყელებ თუთხრა ქაციტელიო ბატონო როგორ აი ტანინიანი არ მიყარს აი ესე იმერულად კიო ბატონო იმერულად ნაშენჩხლებს ის ისო აუ რა კარგი ყვინო ბიჭო აღნაირი ყვინო მიყარს ზუსტად გამეგე და კიდე კაი გავაჩერე მეოთხე რამაზ პირველზე წარმოდგე და გვაქვს და რა რჩებოდა იქ ო და აი ასე მელოთობას მომრალებენ და ტიტონ ისე იკაჩებია ღვილისკენ სხვა მოსებული არაფერი არაფერი ეს ვინო და ჩამეშვი ნიკონ დიხარა მაშინ თათო ყმა ადგილას მევიდეთ იმიტომ რომ აქ მაინც ის არის რეალური არა უშავს რა მიგი ამ მოკლედ გეთ მოკლედ არა პირიქით მინდა რომ ვინმე ძლაფი ყვი კარგი იცით რა არის ამბობენ რომ ქართველი კაცი გასაჭირო ყველაზე დიდი გასაჭირო ჯამსაც კი მღერო და დღესაც ისეთები გასაჭირი გვიდგა საქართველოს ომია პრინციპში საქართველოში და მაინც მოვიცალეთ მაინც მოიცალეთ მსახიობებმა და ვერით ანდახან ხუმრობთ კიდეც ბადმოზურა აი რასეთ ყოდეთ იმ ქართველებს ვინც ვერ შეძლო დაუშვა და ვერ მოვიდა ფილარმონიის დარბაზში და ვინც აი ამ გადაცემას თუ ამ კონცერტებს ნახავენ ტელეეკრანიდან მთელ საქართველოს ფაქტიურად აური მოთხრობა
არ ვიცი რომელი მოთხრობაშია, მაგრამ იმ ბევრიდან მოხსენებ ხოლმე იმას, რომელიც კარგია. ესეთი ამბავია, რომ გიორგი სააკაძეს როცა უკვე იმისი ჯგუფი თავის მოსაჭრელად დაიჭირეს თურქეთში, იქ ერთი მეფის ჩაუმავალი იყო და აქედან გლეხი გაატანეს, გლეხს გაატანეს, რომ ერთი კაცი შეიყვანეო და ის გამოიყვანეო იქიდანო, გამიგე? და თან ოქრო გაატანეს და მივიდა თურქთან, მწელთან. და უთხრა რომ თავი თავი არ არისო თქვენთვისო, მოდი აი ეგერ ქართველ შევიყვანო და იმას გამოიყვანო და ამ დროს სიმღერა შემოესმათ შიგნიდან. გაოცდა ეს კაცი, რომ ვინახართო ეს ქართველებიო, სიკვდილ მისჯილებისგან შემოესმათ სიმღერა. გაოცდა ეს კაცი, ვინახართო ეს ქართველებიო, მუშაობთ მღერი ხართო, ზვამთ მღერი ხართო, სიკვდილის წინაც მღერი ხართო, რა ხალხი ხართო ეს? ხო და მე მინდა ეს ჩემი ხასიათი არც აქ დავიწყოთ, ასია. ასია და დღესაც ეს მოგვივიდა, იმიტომ რომ რა ვიცი მე ამ ჩემს ქართველ ხალხს აი ეს წარმოდგენა და სხვათა შორის სიყვარულით ნაშენები აქ ვინც სახებებია სიყვალაზე როგორც საკუთარ დედმამიშვილი ისე გიყვარს ერთმანეთს. ახლა ეს როდ გავიხსენე რამაზე ასეთი დამოკიდებულება საერთოდ სახებებს არ ამთხონ, იმიტომ რომ სიყვალა იკაჩება, სიყვალას გონია დიდი ადამიანობა, ადამიანობა გაწდა გვერდზე და ეს ადამიანობა და ეს სიყვარული გადადის დარბაზში და მე მგონი ყველაზე დიდი მონატრებული მაყურებელი ამაზის იმისი, რომ ჩვენ ერთმანეთის წარმატება გვიხარია და ჩვენ ერთმანეთს დაშუკრამთ ხულისებიდან და ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი. მე იმ რა ქვიან ჩვენი სამებადან საუნჯედან შექმნილი და ჩვენი ბაღაშვილი რეჟისორი საერთოდ კეთილშობილი კაცია და კეთილშობილება ქმნის ამნაირ საღამოებს, რომელიც მინდა თქვენმა ქართველმა რომ ნახოს და რა კარგი არის, რა კარგი არის, რომ აი სიყვარულს ასე გემრიელად უგებთ ქართველი კაცი. ნეტაი აი ასეთი სიყვარულის ჯგუფი თავრობაში შეიქმნებოდეს, წერალთა კავშირში შეიქმნებოდეს, სამხედროში შეიქმნებოდეს და თქვენ მაშინ ნახეთ ქართველები რანაირი გამარჯვებულები იქნებიან. აი ეს მინდოდა და მეთქო მე და ამას გეუბნები და ჩემს მაყურებელ ტკივილიანს, მე თუ ოდნავ მალამოსავით მოეწყო ჩემი ბიჭების, აი ჩემი სასწაული ხალხის და ჩემი ეს წარმოდგენა და ჩვენი ეს წარმოდგენა, ჩემი რაშვაშია, ჩვენი ეს წარმოდგენა, თუ იმ ჭრილობაზე მალამოს ვადენთ, ბარახა ამ საღამოს და ბარახა ამ წარმოდგენას და ბარახა თითოეულ ჩვენთანაც. აი ეს არის ჩემი აზრი და თუ ნახავს ამას საქართველოს და მე ვიცი რომ ნახავს, იმიტომ რომ რაც მეტად გვიჭირს, იმდენად უფრო მალამოსავით სპექტაკლია თუ წარმოდგენა ქვია ამას, აი ეს და ამას მე ვიცი რომ შეიძლება დალხინების დროს უფრო არანახონ, სუფრა არჩიონ, იქ გასვლა არჩიონ, აქ გამოსვლა არჩიონ, მაგრამ გაჭირების დროს აქანა ისეთი სითბო ხდება, ამ სითბოს მოკლებული იყო საერთოდ. სადაც ხოთაშორის სუყალაფერი გავლილი მაქვს თბილისში რაც ახდებოდა ძვრების, მაგრამ სითბოთი ნალაპარაკე ჯერ ჩემი ხალხი არა, სუჩხუბით ელაპარაკებოდა, ჩვენ აწევი, ჩვენ ისევიზამ. ჯერ ერთი ღიმილიანი რომ ხალხო ჩვენ კარგად იქნებით, ამას შეკბიდებით, იმას გავაკეთებთ, ამას არაფერში არ აღირსებია ჩემი ხალხი და ერთი ღიმილი ეღირსა ამ სპექტაკლიდან და ჩემი ხალხი ზუსტადაც სწორად მობრუნდა და გაუგო. ერთი ის ამ ტკივა რომ ნეტა ისეთი შესაძლებლობა ჰქონდეს რომ ერთი მანეთი არ გადავახდებიო და მთელ საქართველოს ვაყურებიო ისე რომ უფრო დავატკბო და უფრო გავალამაზო, მაგრამ რას იძამ გაჭირებაა ირგული და ჩვენც გვიჭირს. მეტი არაფერი, მადლობა მოსვლისთვის შეგენაცვლა ზურა და თუ არ ამოჭრით, თუ არ დაჩეხამთ და თუ არ დაყუწამთ კარგი იქნება და თუ დაჭრით დაყუწამთ ვიდი რაც კიდე ის გენ მაგისტანები გაფუჭებულა საქართველოში.